Ეთერების საეთერშია მთავარი ცხრაზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ქართული ოცნების კონტრმობილიზება მმართველი პარტია რუსთავის ციხესთან მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ საჯარო მოხელეებს და კრიმინალებს აგროვებს. დაგვანებო თავი ამოსულია ხავს გამიგე და უმადროდეს ბატონ ბიძინას უყველა. რომელ კლინიკაში გადაიყვანენ მესამე პრეზიდენტს და რატომ ტოვებენ კონსილიუმს ცნობილი მედიკოსები, იუსტიციის მინისტრს საჯარო ტყუილში ადანაშაულებენ. ნებისმიერ დროს არის მოსალოდნელი ჯანმრთელობის მდგომარეობის მკვეთრი გაუარესება და შესაბამისად დღის წესრიგში დადგება დაუყოვნებლივი სამედიცინო სერვისის გაწევა. 8 წლიანი იძულებითი დევნილობის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის სამშობლოში დაბრუნების ახალი ვიდეო კადრები. მესამე პრეზიდენტის Facebook გვერდზე რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა ვიდეო ფაილები, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეშია გადაღებული. ეს კადრები კიდევ ერთხელ ადასტურებს ხელისუფლების ვერსიის სრულ უსუსურობას და იმ განცხადებების სიცრუეს, რომ თითქოს და სააკაშვილს ჩამოსვლის პირველივე დღიდან აკონტროლებდნენ. კადრებში ნათლად ჩანს, რამდენად თავისუფლად გადაადგილდება მთელ ქვეყანაში მესამე პრეზიდენტი. ძალიან მენატრებოდა ესცა აქაურობა საერთოდ სამარგალო ჩემი დედულეთი ძალიან მენატრებოდა აქაურობა ვიყავართ ყველგან შეგვხვდებით მალე თბილისში მოვიარე მთელი საქართველო და ეხა აქ ვარ სვეტიცხოველთან თუ ხედავთ არ ვიცი და ჯვართან და შევდივარ უკვე თბილისში როგორ მომენატრა თბილისი გიჟდების ეს სვეტიცხოველი და ზემოთ ჯვარი ჩიხში შესული ხელისუფლება, რომელიც ივანიშვილის ციხეში დატყვევებულ პუტინის პირად პატიმარს კონტრაქციას უწყობს. ოცნების თავმჯდომარის დაანონსებული ძალის დემონსტრირებას ოლიგარქიული კლანი ახლა რუსთავის მე-12 სასჯელახსრულების დაწესებულებასთან მოკავშირე კრიმინალების დახმარებით ცდილობს. ხელისუფლებამ საჯარო მოხელეებისა და კრიმინალური მენტალიტეტის მოქალაქეების მობილიზება თავად მოახდინა და რუსთავში რამდენიმე ავტობუსით ჩაიყვანა. ქეთა ციცქიშვილი იმყოფება რუსთავში და ის ახლა ბოლო ინფორმაციით შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქეთა რა ხდება ამ წუთებში ციხესთან? დიკო, დაახლოებით 100-მდე ადამიანი არის აქ რუსთავის ციხესთან შეკრებილი, შეიძლება ითქვას, რომ 261 კილომეტრი ქუთაისიდან აქ რუსთავის ციხემდე აქ შეკრებილმა ადამიანებმა გამოიარეს იმისთვის, რომ აქ დადგნენ და უშუალო სიტყვებით მოიხსენიონ საქართველოს მესამე პრეზიდენტი. დაახლოებით საათნახევარი აქ არიან ეს ადამიანები და გინების მეტი ჩვენ ჟურნალისტებს აქ არაფერი გაგვიგია. ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ მათ რა არის ამ ადამიანების მთავარი მოთხოვნა და რატომ მართავენ ისინი აქციას. შეიძლება ითქვას, რომ მათ მოთხოვნა არ აქვთ, მათ უბრალოდ ემოციების დაცვა უნდათ ალბათ და ამიტომ ქუთაისიდან რუსთავამდე ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ეგინებინათ. ჩვენი ინფორმაციით ეს ადამიანები არ გეუბნებიან, რა თქმა უნდა, ვინ გადაუხადა ფული იმისთვის, რომ რუსთავში ჩამოსულიყვნენ, ისინი ამბობენ, რომ ქუთაისელები გულანთებული ქუთაისელებს ერთად უცებ მოუნდათ, რომ რუსთავის ციხესთან ჩამოსულიყვნენ და რამდენიმე ავტობუსით ჩამოვიდნენ აქ ქუთაისიდან. თუმცა ჩვენი ინფორმაციით ადამიანები, რომლებიც აქ არიან შეკრებილი, არიან მეტადონის პროგრამაში ჩართულები, შესაბამისად ისინი დამოკიდებული არიან ხელისუფლებაზე და სწორედ ამიტომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა შეკრიბეს ეს ადამიანები და დააორგანიზეს და უთხრეს, რომ აქ რუსთავის ციხესთან უნდა ჩამოსულიყვნენ. აქ არიან დაახლოებით საათნახევარი, აქ დამონტაჟებული არის ხმის გამაძლიერებლები, რომლებიც თავად შეუკვეთეს და დაახვედრეს აქ, როდესაც აქ ჩამოვიდნენ აქციის მონაწილეები, მიკროფონთან დგანან სათითაოდ და ვისაც უფრო ყველაზე მაღალი ხმა აქვს, ასე ეძახიან ერთმანეთს, რომელს გაქვთ ყველაზე მაღალი ხმა, რომ დადგეთ მიკროფონთანო და გინების მეც არაფერს აკეთებენ ამ მიკროფონთან. პროტესტი გვაქვს ჩვენი ქუთაისლებს და ყველა ქუთაისელს მიმართავ, რომ უბრალოდ ხმა მიეცი წესიერ ადამიანს. მაგათ ხელში რო იყო ყველაფერი, დაინგრა ქვეყანა, მშობადობა განახევრდა აბსოლუტურად. ქვეყნები გააყვეს შუაზე და კიდე აქეთ აქვს პრეტენზიები. ჩემი მოთხოვნა დაეტიონ თავის ტყავში რა. აი ეს მაიმუნობა რაც დღეს ხდება, გამიგე, ვინც აგდია აქ, გამოუშვან და ჩვენ მოვთხოვთ მაგას
პასუხს ხალხში გამოატარე რას გულისხმობდა ვინცა აქ სატანა ჩამოსული იმაზე მაქვს ლაბარაკი კარგად იცი და ღმერთმა ყველას თავის გზაზე გაუმარჯოს აი თქვენარი ხალხი ვის დგება თქვენ ხო ხართ პირველი და ეს ხო არის თავარი არხი აი ეს წარგმნილობა რომ მოჩინდება და ჟურნალისტი რო ჟურნალისტს დაემსგავსება ქალი რო ქალს დაემსგავსება ბავშვი რო ბავშვს დაემსგავსება აი მაშინ გეშველება ზრდილობა დააკარხია გამიგე მაპატიე და ეს სატანა კი არ ვიცი რა დავარქვა ქვეწარმავალი და ყველაფერი საიზღრობა და ვინც იმის გვერდში გავა ჩემიანიც რო იყოს ხო მე იმას სახში არ შეუშვებ რატო იცი არასორად გაზრდილია უყურებ გამიგე ქუთაისში რო ქუთაისელს გვერდში არ დავა აბა ვინა ვარ ჩვენ ოჯახის შვილი არის და ეს ვინა ეს ქალბატონი ვინა არ მინდა ძალიან ცუდი სიტყვები ვიხმარო და მივხვდები ვინცაა და რაცაა და ამიტომ დაგვანებონ თავი ამოსულია ხალხს გამიგე და უმადლოდეს ბატონ ბიძინას სუყელა ასე გადაეცი შენ იმას რა ქვია ვარანი კვერცხი დადევი და ჩეკეთვა ო ნახარ ამერიკაში სადმე წავიდი ყველას ვიშა და ყველა მიშა ქაისლები ამას მოესწრო რომ მიშა ზის და ჩვენ გარედან ვაგინებთ მადლობა უფალო შესახეს მეტი არაფერი არ ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ეს ბინძური ხალხი რო გაყარონ აქედან ეს გვარამია ეს სექტანტები ამას ბოკერია უნდა უჟეს დამჭერი არავინ არა აქ არავის დაჭერა არ უხარია არავის მაგრამ ეს ბოკერიები ეს ნაგავები ეს მელიები მამამე კიდო ბოდიში და სუყელა ესენი ხო სუყელა ესენი არის ხო ეს სისპერები არის სისპერები საქართველოს შენ გაწყობს ანგელოზი ვილბოში ხარ კაი ქმარი გინდა იგი გინდა გაწყობს სისპერები საქართველოს ჩვენ ეგრეთ წოდებული ქუჩის ბიჭების დაორგანიზებულ აქციასთან დაკავშირებით ვკითხეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომელიც სავარაუდოდ საქმის კურსში იყო ამ აქციასთან დაკავშირებით. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ აქციაზე, რომლებიც იმართება, კრიმინალი არავინ არ დგას და მისი თქმით მთავარი კრიმინალი არის რუსთავის მე-12 დაწესებულებაში. სავარაუდოდ ეს არის ხელისუფლების მიერ დაორგანიზებული აქცია. აქციის მონაწილეები, როგორც გითხარით, ქუთაისიდან ჩამოვიდნენ რუსთავის მე-12 დაწესებულებას და ახლა როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ალბათ ამ აქციას მედიის საშუალებით ნახავს, შემდეგ გადაწყვეტს შედგა თუ არა ეს აქცია მათთვის. რაში გჭირდება ბატონო ირაკლი? ადამიანები, რომლებიც ახლა წამოიყვანეთ დასავლეთ საქართველოდან 7 ავტობუსით რუსთავის ციხესთან. რაში გჭირდებათ ეს ადამიანები? რისი თქმა გსურთ საზოგადოებისთვის? თავარი კრიმინალი გვიზის ციხეში, ბატონი სააკაშვილი. სხვა კრიმინალები ვის გულისხმობთ, არ ვიცი. საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური ძალები ყველა ქვეყანაში ეს დამკვიდრებული პრაქტიკა და ყველასთვის მიღებული არის. როგორც მართველი ძალა, ასევე ოპოზიციური პარტიები იკრიბებიან, მართავენ აქციებს. ეს აბსოლუტურად ნორმალური ევროპული პრაქტიკაა. მოგითხნენი აქ შეკრებილი ადამიანების მთავარი სამიზნე მხოლოდ საქართველოს მესამე პრეზიდენტი და მისი მხარდამჭერები არ არიან. აქ გამომსვლელთა შორის ძალიან ბევრმა თქვა, რომ ხატია არ დაუშვებენ, რომ ხატია დეკანოიძე გახდეს ქუთაისის მერი, ისინი მოუწოდებენ საკუთარ თანამოაზრეებს, რომ ხელისუფლების კანდიდატს დაუჭირონ ხარი არჩევნების მეორე ტურში, ამბობენ, რომ ყოფილ პოლიციელს არ აქვს უფლება, რომ ქუთაისის მერი იყოს. ეს ადამიანები რჩებიან რუსთავის მე-12 დაწესებულებასთან, როგორც გითხარით 261 კილომეტრი გამოიარეს იმისთვის, რომ აქ მოსულიყვნენ და უშუალო სიტყვებით მიემართათ და მოეხსენიებინათ მიხეილ სააკაშვილი, მისი მხარდამჭერები და ოპოზიციის ლიდერები, მათ შორის მესამე პრეზიდენტის ადვოკატები, რომლებიც ყოველდღიურად ახმოვანებენ ხოლმე საქართველოს მესამე პრეზიდენტის პოზიციას მასთან შეხვედრის შემდეგ. ეს ადამიანები რჩებიან აქ, როგორც თავად ამბობენ, კიდევ ველოდებიან სხვა თანამოაზრეებს, რომლებიც ჯერ აქ ადგილზე არ გამოჩენილან თანან აქ და ამ მოწოდებებით, ასე ვთქვათ, როგორც თქვი უკვე იგინებიან ძირითადი მათი განცხადებები შეიცავს მხოლოდ უშუალო სიტყვებს. არ ვიცი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, შესაძლოა, რომ ამ ადამიანებმა გადაწყვიტონ და ღამითაც დარჩნენ აქ რუსთავის მე-12 დაწესებულებასთან. ეს არ არის დაზუსტებული ინფორმაცია, ვნახოთ როგორ განვითარდება რუსთავში მოვლენები. ხელისუფლების ორგანიზებული ძველი ბიჭების აქციიდან ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა. ქეთა, გმადლობა.
საპროტესტო აქციების და ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური შურისძიების მიუხედავად მესამე პრეზიდენტი აგრძელებს შიმშილობას. 25 დღეს მიხეილ სააკაშვილის სასიცოცხლო მაჩვენებლები კრიტიკულად დაბალ დონეზეა. განსაკუთრებით გართულდა მდგომარეობა დღევანდელი დღის განმავლობაში და მას რეანიმატოლოგის დახმარებაც კი დასჭირდა. ცოტა ხნის წინ სააკაშვილთან მისი პირადი ექიმი ნიკოლოზ ყიფშიძე უნდა შესულიყო. რა ხდება ახლა რუსთავის მე-12 დაწესებულებაში ჩვენ ჟურნალისტი ნინუცა კეკელიანი აკვირდება მოვლენების განვითარებას და ბოლო ინფორმაციით შემოგვიერთდება. ნინუცა, თუ შევიდა სააკაშვილის პირადი ექიმი მასთან ციხეში. ნიკოლოზ ყიფშიძე ჯერ არ მოსულა პაატამ რუსთავის მე-12 სასჯელახსრულების დაწესებულებაში, თუმცა წუთი-წუთზე ველოდებით უკვე მის გამოჩენას, რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ჩვენ მხოლოდ ზოგადი შეფასება ვიცით მისი უფლებადამცველებისგან. გასულ ღამეს ვიცით, რომ დამძიმდა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, სასიცოცხლო მაჩვენებელი კრიტიკულ მინიმუმამდე დაეცა, რის გამოც რეანიმატოლოგის დახმარება დაჭირდა მიხეილ სააკაშვილს. სწორედ ამიტომ უფლებადამცველები კიდევ ერთხელ მიმართავენ ხელისუფლებას, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჰოსპიტალიზება მრავალპროფილურ კერძო კლინიკაში და არა გდანის მე-18 სასჯელახსრულების დაწესებულების საავადმყოფოში, სადაც არ არსებობს შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობა, რომ მოახერხონ 25 დღიანი შიმშილობის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მართვა, თუმცა ხელისუფლებისგან როგორც დღეს მოვისმინეთ, არ განიხილება კერძო კლინიკაში საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადაყვანა. პასუხისმგებლობაზე კი დღეს ხელისუფლებას არ უსაუბრია, არც გარანტიებზე თუ როგორ დაიცავენ საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეს გდანის მე-18 დაწესებულებაში მისი გადაყვანის შემთხვევაში. მიხეილ სააკაშვილის ანალიზებში ერთ-ერთი სასიცოცხლო მაჩვენებელი დაეცა კრიტიკულ ზღვრამდე და საჭირო გახდა რეანიმატოლოგთა ჩარევა, რის შემდეგაც დასტაბილურდა ეს მაჩვენებელი. ეხლა შიმშილობის ისეთ ფაზაში შედის მესამე პრეზიდენტი, რომ ნებისმიერ დროს არის მოსალოდნელი ჯანმრთელობის მდგომარეობის მკვეთრი გაუარესება და შესაბამისად დღის წესრიგში დადგება დაუყოვნებლივი სამედიცინო სერვისის გაწევა. აშკარაა, რომ იუსტიციის სამინისტრო არ ასრულებს კონსილიუმის მიერ გაცემულ რეკომენდაციას, გადაწყვეტილების მიღება იმაზე დაყრდნობით კი არ ხდება, სად უკეთესად იქნება შესაძლებელი მკურნალობა, არა, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება ხდება და ამით ხელისუფლება წირავს ფაქტობრივად მიხეილ სააკაშვილს. კონსილიუმის ერთ-ერთი მთავარი წამყვანი წევრი, საზოგადოებისთვის ცნობილი ძალიან ძლიერი ექიმი, მაღალი რეპუტაციის მქონე ექიმი, ტოვებს კონსილიუმს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ერთადერთს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ხდება მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლით და ჯანმრთელობით манипуლირება, მისი სიცოცხლით და მისი უსაფრთხოებით манипуლირება და ამის უფლება ქართულმა ხალხმა, ქართულმა საზოგადოებამ და ამ ქვეყანაში არსებულმა სახალხო დამცველის ინსტიტუცია არის ერთადერთი, რომელიც დგას მოწოდების სიმაღლეზე, არ უნდა მივცეთ. იუსტიციის მინისტრი არ საუბრობს იმ რისკებზე, რაც მე-18 დაწესებულებაში საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიმართ არსებობს, უფრო მეტიც მათი პოზიცია არის იმდაგვარი, რომ ამ საკითხის მიჩქმალვა უნდათ, საერთოდ არ უნდათ, რომ ეს საკითხები გახდეს საზოგადოებრივი მსჯელობის საგანი. ბატონო პრეზიდენტმა ამასთან დაკავშირებით გამოხატა თავისი მკაფიონება, რომ ის მზად არის სამოქალაქო სექტორის კერძო კლინიკაში გადავიდეს ისე, როგორც ეს ექიმების რეკომენდაცია იყო და რჩევაც მას კონსილიუმმა მისცა. დარწმუნებული ვარ, რომ არათუ მე, არათუ უფლებადამცველები, არამედ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც საღი განსჯის უნარი შერჩენია, მიუხედავად მისი პოლიტიკური პრეფერენციებისა, ხვდება, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარე რეპრესიები დღეს არის სწორედ პოლიტიკური დევნა და არავითარი სხვა სარჩული გარდა პოლიტიკური მოტივისა ამ საქმეს და მის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებს არ გააჩნია. კითხვას აღარ აჩენს, რომ საქართველოს ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილზე პოლიტიკურ შურისძიებას ცდილობს, უფლებადამცველების თქმით, სხვაგვარად ვერ აიხსნება ვერც კონსილიუმის გადაწყვეტილების უკულებელყოფა და ვერც სახალხო დამცველის შეფასება, რომ მე-18 სასჯელახსრულების დაწესებულების საავადმყოფოში არ არის შესაბამისი პირობები და შესაძლოა სავალალო მდგომარეობა დადგეს. დღეს არის უკვე 25 დღე, რაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი პატიმრობაში იმყოფება და 25 დღეა შიმშილობს, მასთან ბოლო სტუმარი იქნება მისი პირადი ექიმი ნიკოლოზ ყიფშიძე, რომელიც უკვე სამედიცინო შეფასებას გააკეთებს თუ რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი. დიდი მადლობა, ეს ნინუცა კეკელია იყო. მედიკოსები და სახალხო დამცველი იუსტიციის მინისტრის წინააღმდეგ რატი ბრეგაძეს კონსილიუმის წევრი ექიმები ამხელენ. ისინი საჯარო პროტესტით და განცხადებებით ადასტურებენ, რომ კონსილიუმის გადაწყვეტილებებს შორის ერთ-ერთი იყო რეკომენდაცია მიხეილ სააკაშვილის კლინიკაში გადაყვანის შესახებ და მინისტრმა იცრუა, როდესაც განაცხადა, რომ ამაზე საუბარი არ ყოფილა. ბრეგაძეს უპირისპირდება სახალხო დამცველიც ნინო ლომჯარია იუსტიციისა და ჯანდაცვის სამინისტროებს გლდანის ციხის კლინიკის სტატუსით манипуლირებაში ადანაშაულებს.
ომბუდსმენი ასევე დაუშვებლად მიიჩნევს მიხეილ სააკაშვილის გლდანის ციხეში გადაყვანას, რაც მესამე პრეზიდენტის უსაფრთხოებას კრიტიკულ საფრთხეს შეუქმნის. ზურა პეტროსიანი მუშაობდა თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ზურა, ხმაურიანი დაპირისპირების ფონზე როგორია ოცნების ლიდერების პოზიცია? თიკო, ოცნების ხელისუფლების პოზიცია არის ცალსახა და შეუვალი. საჭიროების შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი მკურნალობას მხოლოდ და მხოლოდ გლდანის ციხის სამედიცინო დაწესებულებაში გააგრძელებს, თუმცა პოზიციაზე მეტად დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენც და ჩვენი რესპონდენტებიც ვცდილობდით დაგვედგინა ლოგიკა. ერთის მხრივ ქმნიდა სპეციალურ კომისიას, რომელმაც უნდა შეისწავლოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მას აკომპლექტებდა იმ ექიმებით, რომელსაც ენდობი და წესით და რიგით მათი პოზიცია უნდა იყოს გასათვალისწინებელი ხელისუფლებისთვის, თუმცა საჭიროების შემთხვევაში თავად ოცნების ხელისუფლება ხელმძღვანელობს მხოლოდ პოლიტიკური დღის წესრიგით არ ითვალისწინებს ექიმების დასკვნას და მზად არის თავის პოლიტიკურ ამბიციებს შეწიროს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის როგორც ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასევე სიცოცხლეც. ექიმებთან შეხვედრაზე არ ყოფილა საუბარი რომელიმე კონკრეტულ კლინიკაში გადაყვანაზე, მათ შორის სამოქალაქოს. იუსტიციის მინისტრი ცრუობს, როდესაც ამბობს, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგისთვის შექმნილ ექიმთა კონსილიუმის წევრებს არ გაუციათ რეკომენდაცია პაციენტის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანის შესახებ. დღეს მთელი დღის განმავლობაში რატი ბრეგაძე თავის მართლების რეჟიმშია და ცდილობს საზოგადოებას დაუმტკიცოს, რომ გლდანის ციხის სამედიცინო დაწესებულება შეესაბამება ყველა იმ სტანდარტს, რომელიც საჭიროა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის სამართავად. იმ შემთხვევაში თუ კი გახდება საჭირო პატიმარ სააკაშვილის ჰოსპიტალიზაცია, იგი გადაყვანილი იქნება სპეციალური პენიტენციური სამსახურის ნომერ 18 სამკურნალო დაწესებულებაში. დაწესებულება მზად არის პაციენტის მისაღებად. იუსტიციის მინისტრისაგან განსხვავებით კონსილიუმზე გაცემული ცალსახა რეკომენდაციები კარგად ახსოვს ექიმ კარდიოლოგს ზურა ფაღავას. მეტიც პროფესორი ამბობს, რომ კონსილიუმის წევრმა ყველა ექიმმა ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომელშიც ნათქვამია პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმების შემთხვევაში მას სამედიცინო დახმარება მულტიპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში უნდა გაეწიოს, სადაც იქნება შესაბამისი აპარატურა და მაღალი კვალიფიკაციის სამედიცინო პერსონალი. ექიმების ეს დასკვნა, როგორც ჩანს, ოცნების ხელისუფლებისთვის ახლა კატეგორიულად მიუღებელია. მედიკოსებმა კი არ იციან, როგორ შეძლებენ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობის მართვას კრიტიკულ შემთხვევაში. ამიტომ პროფესორმა ფაღავამ რეკომენდაციაზე ხელის მოწერის შემდეგ მალევე კონსილიუმი დელიკატურად ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების მომიზეზებით დატოვა. იუსტიციის მინისტრს შევხვდი მე მხოლოდ ერთხელ, ჩვენმა დაუხსენით, რაც გულისხმობს პროფილაქტიკური ჰოსპიტალიზაცია და იმათმა ჩაინიშნეს რის წესრიგში, რომ შეარჩიონ კლინიკა, ჩვენი დასკვნა დავწერეთ და ხელი მოვაწერეთ. იქ ცალსახა წერია, რომ ჩვენ ასე ვთვლით, რომ მდგომარეობის ასეთი და ასეთი განვითარების შემთხვევაში რეკომენდირებულია ჰოსპიტალიზაცია მრავალ პროფილურ მაღალ კვალიფიციურ კლინიკაში. იმას, რომ 25-დღიანი შიმშილობის შემდეგ საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება ნებისმიერ დროს კრიტიკულად დამძიმდეს, ასევე ადასტურებს კონსილიუმის კიდევ ერთი წევრი, პროფესორი ნინო შარაშენიძე. ექიმი ჰემატოლოგი ასევე აწერს ხელს იმ რეკომენდაციას, რომელიც იუსტიციის სამინისტროს დავალებით მომზადდა. პროფესორი შარაშენიძის პოზიციაც ცალსახაა. მიხეილ სააკაშვილის მკურნალობა მხოლოდ და მხოლოდ მულტიპროფილურ კლინიკაში უნდა გაგრძელდეს. მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა თქვენი აზრით სად უნდა მოხდეს, ანუ მულტიპროფილურ მულტიპროფილურ კლინიკაში კატეგორია C. ეს არის სახელმწიფოს მიერ მითითებული დეფინიცია, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს საიტზეა განთავსებული. ხო ჩვენ უბრალოდ შევიტანეთ ჩამონათვალში ვიზუალიზაციის რამოდენიმე აპარატი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში შეიძლება დადგეს დღის წესრიგში მისი გამოყენება. ჩვენ მკაცრად მოვითხოვეთ, რომ ყოფილიყო ყველა ის ლაბორატორიული კვლევის შესაძლებლობა, რაც შესაძლებელია დადგეს დღის წესრიგში. კოლეგების აზრს სრულად იზიარებენ ის ექიმებიც, რომლებიც კონსილიუმის წევრები არ არიან, თუმცა კარგად იციან, რამდენად სწრაფი რეაგირება შეიძლება დასჭირდეთ ექიმებს პაციენტის 25-დღიანი შიმშილობის შემდეგ მდგომარეობის მკვეთრი გაუარესების შემთხვევაში. მედიკოსები შიშობენ, რომ მესამე პრეზიდენტის მე-18 სასჯელახსრულების დაწესებულების ჰოსპიტალში გადაყვანის შემთხვევაში მის ჯანმრთელობას შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანი მიადგეს. ციხის კლინიკა არ არის აღჭურვილი შესაბამისი სამედიცინო აპარატურით და არც ექიმების კვალიფიკაცია არის საკმარისი ასეთი
სირთულის პაციენტის სამართავად. ძალიან სასჯის მდგომარეობაში იმყოფება მესამე პრეზიდენტი ახლა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რამდენი დღეში ვშილობს. ეს ერთი მომენტი, მეორე თანხლები დაავადებაც გააჩნია, რომელიც ძალიან ვერაგი დაავადება და ამის ფონზე, ესე იგი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იქ რომ ციხის სამყოფოში სხვა კომპეტენცია ჭირდება, უფრო მაღალი კომპეტენცია, აღჭურვილობა ჭირდება, როგორც წერიან ექსპერტთა დასკვნებში. და მე წარმოუდგენელი მეჩვენება რომ მაგ პირობებში, ციხის პირობებში უკურნალოდ შიმშილობიდან 25 დღეა, რაც ქმნის საკმაოდ დიდ რისკს იმისა, რომ პაციენტის მდგომარეობა შესაძლებელია უკიდურესად დამძიმდეს. აქედან გამომდინარე, საჭიროა დროულად მივიღოთ ზომები, პაციენტი იქნას გადაყვანილი მრავალპროფილურ მულტიპროფილურ სტაციონარში, სადაც იქნება აღჭურვილობა სათანადო დონის. იმას, რომ გლდანის ციხის სამედიცინო დაწესებულება არ შეესაბამება კონსილიუმის წევრების მიერ დასახელებულ სტანდარტს, ადასტურებს საქართველოს სახალხო დამცველის დასკვნაც. ომბუდსმენის თქმით, კლინიკაში მონიტორინგის დროს საერთოდ არ იყო ექიმი რეანიმატოლოგი, ასევე არ არის შესაბამისი სამედიცინო კვლევების ჩასატარებლად საჭირო რადიოლოგიური აპარატურა. სახალხო დამცველის ეს დასკვნა დღეს იუსტიციის მინისტრისა და ოცნების მაღალჩინოსნების მხრიდან ნინო ლომჯარიაზე თავდასხმის კიდევ ერთი მიზეზი გახდა. მალევე გლდანის ციხეში რეანიმატოლოგი მიიყვანეს. ექიმი რეანიმატოლოგი ამ ეტაპზე არის სპეციალური პენიტენციური სამსახურის ნომერ 18 დაწესებულებაში. როდესაც გუშინ ჩვენ განვახორციელებთ მონიტორინგის ვიზიტი, არც დირექტორის მოადგილე, ამ დაწესებულების დირექტორის მოადგილემ, არც მთავარმა ექიმმა, არც მკურნალმა ექიმებმა და არც სხვა არავინ არ იცოდა, რომ დაწესებულებას ყავდა რეანიმატოლოგი. უზუსტობა სახალხო დამცველის განცხადებაში კი არ არის, უზუსტობა არის ის, რომ როდესაც გუშინ არ ქონდა და დანიშნე სპეციფიურად. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ყურადღებას ამახვილებს სახალხო დამცველი მიხეილ სააკაშვილის უსაფრთხოებაა. ომბუდსმენი მიიჩნევს, საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადაყვანა გლდანის ციხეში ინტერესთა კონფლიქტისა და პატიმრებს შორის შესაძლო დაპირისპირების გამო მაღალი რისკი შემცველია. მსგავს შემთხვევას მთავართან იხსენებს კორტების სპეცოპერაციაზე მსჯავრდებული მაღალჩინოსნის ირაკლი ფირცხალავას მეუღლეც, რომლის თქმითაც ფირცხალავას გლდანის ციხეში გადაყვანას თითქმის ინსცენირებული ბუნტის მცდელობა მოყვა. გლდანის ციხეში რო გადაიყვანეს, ესე უცებ გააქანეს იმის გამო, რომ არასასურველი ჩვენება მისცა სასამართლოს 2 დღეში. გააქანეს მოულოდნელად, გაატარეს მართლა ნამდვილ კრიმინალებს შორის დერეფანში და იმდენად რთული ვითარება შეიქმნა, ეგრეთ წოდებული შუმოკი შეიქმნა. ძალიან ძიმე ვითარება იყო, ლამის ბუნტი დაიწყო. მე-12 დაწესებულება არსებობს იმისთვის, რომ გარკვეული სპეციალური კონტინგენტის პატიმრები, როგორც არიან ყოფილი პოლიციელები, ყოფილი სამხედროები, ყოფილი პოლიტიკური თანამდებობის პირები, ცალკე იქნენ მოთავსებული სხვა პატიმრებისგან. ეს არის ფაქტორი, რომელიც უნდა იქნას გათვალისწინებული ნომერ 18 დაწესებულებაში, ნომერ 12 დაწესებულების პატიმრის გადაყვანისას. ნებისმიერი ასეთი გადაყვანა ბუნებრივია წარმოშობს გარკვეულ რისკებს და ეს რისკები განპირობებული არის იმით, რომ გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი არსებობს იქ მოთავსებულ პატიმრების ზოგად პოპულაციას და მე-12 დაწესებულებაში მოთავსებულ პატიმრებს შორის. რომელ სამედიცინო დაწესებულებაში მოხდება უკანონო პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა იმ შემთხვევაში, თუ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად დამძიმდა. ამ კითხვაზე პასუხი ამ დრომდე არ არსებობს. ექიმები მოშიმშილე პაციენტის გადასარჩენად მულტიპროფილურ კლინიკას ითხოვენ, თუმცა შიშით შეპყრობილი ოცნების ხელისუფლება ახლა მზად არის საკუთარ პოლიტიკას თუნდაც ქვეყნის პრეზიდენტის სიცოცხლე შესწიროს. ოპოზიციის პოლიტიკური ერთიანობის კიდევ ერთი განაცხადი მეორე ტურის წინ. ქუთაისის მერობის კანდიდატი ხატია დეგანოიძე და მისი თანაგუნდელები საერთო შემაჯამებელი გზავნილებით ამორჩეულს მიმართავენ. წინასაარჩევნო პროგრამა ქუთაისისთვის და გუნდი, რომელიც ამ განაცხადს შეასრულებს. როგორ გადანაწილდება საპასუხისმგებლო პოსტები ქუთაისში ხატია დეგანოიძის გამარჯვების შემდეგ, ვინ და რომელი პარტიების წარმომადგენლები იქნებიან მომავალი მერის გუნდის წევრები? ამ წუთებში ოპოზიციის კანდიდატი ქუთაისში გუნდს და პროგრამას წარადგენს, პრეზენტაციას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო თანამოქალაქეებო ქუთაისიდან, მოგესალმებით ამ ყველაზე ევროპული ქალაქიდან, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, ვინც ახლა გვიყურებს და არ შემიძლია განსაკუთრებით არ მივესალმო ჩემს მეგობარს, ვინც არის ახლა საპყრობილეში, მიხეილ სააკაშვილს, არ უსურვო მას გამძლეობა.
და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგად იქნება. დღეს ჩვენ აქ ქუთაისში ეხლა ვართ ინდუსტრიულ ზონაში. მართლაც ყველაზე ევროპული ქალაქის, გამორჩეული ქალაქის, რომელიც იმსახურებს განსაკუთრებულ ცვლილებებს. წარმოგიდგენთ ქუთაისის განვითარების გეგმას, წარმოგიდგენთ კოალიციურ გუნდს, ვინაიდან ჩვენი თანაცხოვრება, პოლიტიკური თანაცხოვრება, დემოკრატია, ევროპული დემოკრატია არის მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთის თანაცხოვრებაში და ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ყველა პოლიტიკური ძალა ჩართული იყოს ამ თანაცხოვრებაში. ყველა პოლიტიკურ ძალას გამარჯვების შემდეგ მე ვეპატიჟები იყოს ქუთაისის თვითმმართველობაში ჩაბმული, რათა ქუთაისი გადაიქცეს ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ თვითმმართველ ბურჯად დაუბრუნდეს ფუნქცია. მას ასე როგორი უნდა იყოს ჩვენი ქუთაისი ჩვენი გამარჯვების შემდეგ? ცვლილებები, ყველაზე დიდი ცვლილებები იმისთვის, რომ ჩვენ დავასრულოთ ამ ქვეყანაში მართლაც დიდი გაჭირვება, ეკონომიკური გაჭირვება, სოციალური აუტანლობა, ის რაც აქვთ ადამიანებს. ის რომ ჩვენს ახალგაზრდებს, ვისაც თვალში უკვე სხივი აღარა აქვთ პერსპექტივის, ამ ახალგაზრდებს დაუბრუნდეთ ნამდვილად საკუთარი მომავლის, ქვეყნის მომავლის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი შინაგანი რწმენა. ის რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა მოვიპოვოთ ეს შინაგანი რწმენა და დიახ, ქუთაისი იმსახურებს გამორჩეულს, განსაკუთრებულს, ყველაზე მნიშვნელოვან მიდგომას და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ყველანი ჩავებმევით ამ ულამაზესი ქალაქის თვითმმართველობაში. მას ასე როგორი უნდა იყოს ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქის მმართველობა და ჩვენი მნიშვნელოვანი ქალაქი. მე გამარჯვების შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად გავამარჯვებ. რა თქმა უნდა, ვაპირებ ვიყო მერი, რომელიც იქნება სიტყვა, საქმე და ხმა თითოეული ქუთაისელის, რომელიც არ დაემორჩილება არც ერთ პარტიას, რომელიც იქნება ადამიანი, რომელიც დღე და ღამე იმუშავებს თითოეული თქვენთაგანისთვის, თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის, სადაც არ იქნება გარჩევა მერიაში, მერის მიერ, ჩემი გუნდის მიერ იმისი, რომ ვინ არის რომელი პოლიტიკური პლატფორმის წარმომადგენელი, სადაც საჯარო მოხელეებს აღარ მოუწევთ პოლიტიკური დავალებების შესრულება და მას ასე როგორი უნდა იყოს ქუთაისი. პირველი და უპირველესი, რაც არის ჩვენი ამოცანა თითოეულის და ჩვენი გუნდის ამოცანა, ეს იქნება ქუთაისს დაუბრუნდეს საპარლამენტო სტატუსი, დაუბრუნდეს ადმინისტრაციული სტატუსი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დიახ, ქუთაისს ეს სტატუსი წაართვა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ ჩვენ წარსულზე არ ვილაპარაკებთ, ჩვენ ვიქნებით მომავალზე ორიენტირებული და არავინ მოგვატყუოს, როდესაც გვეუბნებიან, რომ ამას მერი ვერ შეძლებს. ამას შევძლებთ ჩვენ ყველა ერთად და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქუთაისი იქნება ერთ-ერთი გამორჩეული, ღირსეული ქვეყნის, რეგიონის და საერთაშორისო მასშტაბის ქალაქი. ჩვენი ახალგაზრდების პერსპექტივა. ჩვენი ახალგაზრდები ტოვებენ ქალაქს, ტოვებენ, იმიტომ რომ მანდ არ აქვთ არავითარი მომავლის იმედი და რწმენა. დიახ, ჩვენმა გუნდმა შეიმუშავა სპეციალური პროგრამა, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდების, მათ შორის სკოლის მოსწავლეებზე ზრუნვას და მე და ჩემი მეგობრები, ყველა ვისაც მე დღეს აქ წარმოგიდგენს, ჩვენი გუნდი კოალიციურ მთავრობას პირობას ვდებთ, რომ ყველა საჯარო სკოლაში, ყველა მოსწავლე იქნება დაცული და მათ ექნებათ უფასო კვება იმისთვის, რომ აღარ ქონდეთ ადამიანებს ყოველდღიური საზრუნავი, რათი კვებონ, რითი გაისტუმრონ საკუთარი შვილები თავიანთ სკოლაში. ქუთაისში უნდა იყოს გამორჩეული ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნოვატორული იდეა, რაც იქნება და არის ჩემი ჩანაფიქრით ჩემს მეგობრებთან ერთად. ქუთაისში უნდა იყოს პირველი არჩეული შერიფი. ამ მნიშვნელოვან პოლიტიკური, რასაც ქვია, მართლმსაჯულების პირობებში. ჩვენ
მოვახერხებთ იმას, რომ ნამდვილად ქუთაისმა აირჩიოს საკუთარი პოლიციელი, იყოს ეს გამორჩეული ქალაქი იმით, რომ სუსი არ მართავდეს მერიას, სუსის წარმომადგენლები არ მართავდნენ მერიას, არამედ იყოს ქალაქი, მერია, რომელიც ყველასთვის ერთნაირად მუშაობს და ყველასთვის ერთნაირია და თქვენთვის, ჩემო ძვირფასო ქუთაისელებო, იქნება მხოლოდ და მხოლოდ თქვენ სამსახურში, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი შვილების სამსახურში. გარდა ამისა, ის რომ ქუთაისში სამწუხაროდ ისევე როგორც მთელ საქართველოში არის კორუფციის ბუდე თვითონ მერიაში, ერთი და იგივე გზებზე გამოცხადებული უამრავი ტენდერი, ერთი და იგივე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე უამრავი გამოცხადებული ტენდერი. მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ჩვენი პროექტი იქნება ერთ-ერთი გამორჩეული ამ მხრივ. ქუთაისის აუდიტის სამსახურს, მერიის აუდიტის სამსახურს არ დანიშნავს მერი. მერიის აუდიტის სამსახურს დანიშნავს სამოქალაქო ორგანიზაციების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმოდგენილი ადამიანი, რომელიც იქნება ყველაზე უფრო ნდობით აღჭურვილი პირი და ქუთაისს ექნება ყველაზე უფრო გამჭირვალე ბიუჯეტი, რაც კი შეიძლება არსებობდეს. ბიზნესი. ეს ქალაქი უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი ბიზნესისთვის. სამწუხაროდ, ჩვენ სადაც ახლა ვართ ამ ინდუსტრიულ ზონაში, ბიზნესი ჩაკვდა იმიტომ, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მხოლოდ საკუთარი ბიზნესი გაამდიდროს. ის ადამიანები, ვინც რა თქმა უნდა მათთან ერთად არიან ჩაბმული, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ შემოვიტანოთ ჩემს მეგობრებთან ერთად განსაკუთრებული ინიციატივა და ეს იქნება ქონების და მიწის გადასახადისგან განთავისუფლება ბიზნესის, რომელიც იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო ნოვატორული, გამორჩეული ხელშეწყობა, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის. ჩვენი ინფრასტრუქტურა ამ ქალაქში იმსახურებს უფრო მეც. ჩვენი შვილები ამ ქალაქში იმსახურებენ უფრო მეც. გზების მოწესრიგების გარდა ეს ქალაქი იმსახურებს სიმწვანეს, გამორჩეულ ადგილებს და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ქალაქი იმსახურებს, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გაშენდეს ყველაზე საუკეთესო სკვერი, რომელიც იქნება ნიუ-იორკის ცენტრალ პარკის და ლონდონის ჰაიდ პარკის ყველაზე უფრო მსგავსი და ეს უნდა იყოს გამორჩეული ქალაქი. და წარმოიდგინეთ, რამდენი სამუშაო ადგილი შეიქმნება მაშინ, როდესაც გარშემო იქნება უამრავი ბიზნესი, წვრილი ბიზნესი, რესტორნები, კაფეები, ახალგაზრდები დასაქმდებიან და რაც მთავარია, ადამიანებს ექნება შეგრძნება, რომ დიახ, ეს არის ჩვენი ქალაქი, ჩვენი პარლამენტი და აქ დუხს ცხოვრება და ქუთაისი უნდა იყოს რეგიონალური ტურიზმის, საერთაშორისო ტურიზმის ცენტრი და ამას რა თქმა უნდა ეს ქალაქი იმსახურებს. მე ვაპირებ ჩემს მეგობრებთან ერთად დავაყენო ახალი ინიციატივა და ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ქუთაისს ჰქონდეს 50 სკვერი, 30 სპორტული მოედანი, 5 ახალი საბავშვო ბაღი და ყველაზე მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი კალათბურთის მოედანი, რომელიც უნდა იყოს სტრიტ კალათბურთი, ქუჩის კალათბურთი, ახალგაზრდების შეკრების ადგილი და ეს უნდა იყოს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. ამაზე ჩემი მეგობარი ერთ-ერთი ჩვენი კანდიდატი მოგახსენებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი, ქუთაისში ახალგაზრდებს უნდა ქონდეთ პერსპექტივა, ბავშვებს უნდა ქონდეთ შეკრების ადგილი და ნამდვილად ბავშვებს უნდა ქონდეთ ჯანსაღი ცხოვრების ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი განცდა. ქუთაისი იქნება რეგიონალური კულტურის ცენტრი, ნამდვილად. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ხელისუფლებას გონია, რომ ეს ქალაქი არის კრიმინალური მენტალიტეტის ქალაქი, შეგახსენებთ წულუკიანის სიტყვებს, მე ვეტყვი მათ, არა, ქუთაისი არის ყველაზე ევროპული, გამორჩეული კულტურული ქალაქი, ყველაზე ქალაქების ქალაქი და ყველაზე გამორჩეული ადამიანებით ამ ქალაქში დაიბადა უამრავი ჩვენი ყველაზე გონიერი, გამორჩეული თაობები და საუკეთესო ადამიანები კიდევ გამოჩენა არის წინ. და რა თქმა უნდა, ჩემს მეგობრებთან ერთად ჩვენ ვაპირებთ, რომ სამოქალაქო უფლებების რეალიზება ამ ქვანახში იყოს ყველაებზე უფრო უმაღლეს დონეზე და ვისთან ერთად ვაპირებ მე ამ პროგრამის განხორციელებას, ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი კოალიციური გუნდი. დიახ, საქართველოში კოალიციას მომავალს არ აქვს ალტერნატივა. კოალიციური მართვა ეს არის ყველა პოლიტიკური პარტიის ჩართულობა. არავის არ ეგონოს მერიაში, როდესაც ახლა მათ აშინებენ, რომ ვინმე როდესაც მივა
ახალი პოლიტიკური პარტიიდან ოპოზიციური მერი ან ნებისმიერი ამ ადამიანი მე ანუ გამარჯვებული და ჩემი გუნდი რომელიმე პროფესიონალს შეექმნება საფრთხიან დატოვებს რა თქმა უნდა ასე ვთქვათ ესე აშინებენ მათ არავითარ შემთხვევაში ჩემო ძვირფასებო ყველასთვის მოიძებნება საქმის კეთების ადგილი ყველა ადამიანი პროფესიონალი იქნება დასაქმებული და რა თქმა უნდა ყველასთვის ეს ქალაქი იქნება ყველასთვის და ჩვენი ქალაქისთვის უნდა ვიშრომოთ, უნდა ვიბრძოლოთ და რა თქმა უნდა ამ ქალაქს უნდა ყავდეს ადამიანები წარმოდგენილი ვინც არიან საუკეთესო ინტერესებით ჩვენი ქალაქის ხმა არა მხოლოდ აქ, არამედ ცენტრალური ხელისუფლებისთვის და არავის არ ეგონოს რომ ჩვენ ვაპირებთ როგორმე ან როდესმე ამ ქალაქის ინტერესები დაიჩაგროს. მას ასე როგორც გითხარით, ჩვენ მომავალი გვესახება კოალიციურ მმართველობაში. როდესაც პოლიტიკური მართლმსაჯულება ჩაბარდება წარსულს, დაიწყება ეკონომიკური აღმავლობა, ჩვენ სხვანაირად შევხედავთ ან მომავალს და რა თქმა უნდა ეს ხელისუფლება თავისი ოლიგარქიული მმართველობით ჩაბარდება წარსულს, ბადამდელი არჩევნების შემდეგ. მას ასე მე მინდა ეხლა წარმოგიდგინოთ ჩვენი განსაკუთრებული გუნდი, ჩემს მეგობრებთან ერთად, მათ შორის ჩემი მეგობრები ჩამოვიდნენ თბილისიდან, ვიცემერობის კანდიდატები, ჩემი გუნდი, რომელსაც წარმოგიდგენთ სათითაოდ. ჩემი მეგობარი, ჩემი კოლეგა, გამორჩეული ადამიანი, ქუთაისელი, რომელსაც მე და ძალიან ბევრი ადამიანი მთელ საქართველოში სცემს პატივს, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებების დამცველი, სამართალმცოდნე, საქართველოს პარლამენტის წევრი ანა ნაცრიშვილი. ჩემო ქუთაისელებო, ჩემო ძალიან ძვირფასო თანაქალაქელებო, მოგესალმებით და ტაშს გიკრავთ იმ გადაწყვეტილებისთვის, რომელიც თქვენ ერთხელ უკვე მიიღეთ პირველ ტურზე და მხარი დაუჭირეთ ცვლილებას. ცვლილებას უკეთესი, ნათელი და მზიანი ქუთაისისთვის და საქართველოსთვის. მადლობა ხატიას. მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც შესაძლებელი გახადა კოალიციური მმართველობა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დღეს, როგორც ქუთაისი, ასევე მთელი ქვეყანა დგას უსერიოზულესი საფრთხის წინაშე. და ამ საფრთხეს ჩვენ გაუმკლავდებით მხოლოდ გაერთიანებული რესურსებით, გაერთიანებული ძალებით და განაწილებული ძალაუფლებით და განაწილებული პასუხისმგებლობით თქვენს წინაშე, ისტორიის წინაშე და ჩვენი სამშობლოს წინაშე. მე მინდა მივმართო იმ ადამიანებს, ვინც დღეს აქ არ არიან, მაგრამ თვალყურს გვადევნებენ ტელევიზიის მეშვეობით. განსაკუთრებით მინდა მათ მივესალმო და მინდა მათ ვუთხრა, ცვლილება არის გარდაუვალი და ჩვენ არ გთავაზობთ უბრალოდ სხვა სახელებს და გვარებს, სხვა პარტიებს და სხვა ფერებს. ჩვენ გთავაზობთ გააზრებულ წარსულზე აწყობილ მომავლის ფორმულას. იმას, რამაც არ იმუშავა წარსულში, მაგრამ იმუშავებს, იმიტომ რომ ახლა ეს არის სხვა, ეს არის კოალიცია, ეს არის ძალთა გაერთიანება და კიდევ ერთხელ ვიტყვი, პასუხისმგებლობების განაწილება. მათ, ვინც აქ არ არის და ფიქრობს მეორე ტურისთვის რა არჩევანი გააკეთოს. მე მინდა გითხრათ, ყველაფერი, სუდიც და კარგიც, ძალიან კარგად მახსოვს. ყველაფერს ძალიან კარგად ვხედავ დღეს და ვხედავ, რომ დღეს ერთადერთი სწორი ადგილი, სადაც უნდა იდგეს ადამიანი, რომელსაც ქვეყანაზე შესტკივა გული და ქვეყნის ინტერესს აყენებს ყველა სხვა ინტერესზე წინ, არის კოალიციურ
ოპოზიციურ გაერთიანებასთან დგომა. იმიტომ რომ მეორე მხარეს არის სამარცხვინო ჭაობი, სტაგნაცია, შიში, ზიზღი და სიძულვილი. ქუთაისში ამის ადგილი არ არის და ეს უნდა გავაფორმოთ სწორედ 30 ოქტომბერს. მე ვდგავარ ხატიას გვერდით, ვამაყობ რომ ქუთაისს აქვს შესაძლებლობა ყავდეს პირველი ქალი მერი. ადამიანი, რომელიც იბრძოლებს თქვენთვის, ჩვენთან ერთად და დიახ, ქუთაისი დაიბრუნებს იმ საამაყო სტატუსს, რომელსაც ის იმსახურებს თავისი ისტორიით, თავისი კულტურით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანებით. მადლობა ანა. წარმოგიდგენთ ჩვენი გუნდის კიდევ ერთ წევრს, ვიცე-მერობის კანდიდატს, გირჩი მეტი თავისუფლებიდან იმედა კლდიაშვილს, რომელიც არის გამორჩეული თავისი ნამდვილად ანალიტიკური შესაძლებლობებით და ძალიან ბევრი იდეები აქვს ქუთაისის განვითარებისთვის. გთხოვთ. მოგესალმებით პირველ რიგში საყვარელო ქუთაისლებო. მოგესალმებით და ჩვენთვის დიდი პატივია ავიდგე ამ სცენაზე და წარმოვდგეთ თქვენს წინაშე. პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ, მინდა მადლობა გადაგიხადოთ წინა პირველი ტურისთვის. რამდენი ბინძური და სიძულვილის კამპანია რა აგორა ჩვენმა მოწინააღმდეგემ. როგორი მითები არ შეწყდა, რომ ქუთაისი არის კრიმინალური ქალაქი. ქუთაისში ქუთაისელის გარდა სხვა ვერავინ გაიმარჯვებს. ქუთაისში ქალი გაიმარჯვებს და ასე შემდეგ. მაგრამ ქუთაისი ისევე დარჩა თავის სიმაღლეზე, როგორც იყო. მან გააკეთა არჩევანი პიროვნებაზე და ყველაფერნაირ ამ მითს გადაუსვა ხაზი და დღეს ჩვენ გვაქვს იმისი იმედი, რომ მომავალ ტურში, მეორე ტურში მოვახდენთ ოლიგარქიის ერთპარტიული მმართველობის დასასრულის დასაწყის და ეს იქნება ჩვენი გამარჯვება. გამარჯვების ფორმულა ნაპოვნია, კოალიციური მთავრობა. ეს არის ის, რაც შეგვიძლია ჩვენ დაუპირისპიროთ ერთპარტიულ მმართველობას. 30 წლიანმა ამ მმართველობამ გვაჩვენა, რომ ერთპარტიული მმართველობა არის ქვეყნისთვის დამღუპელი. კოალიცია, აზრების შეჯერება, ერთმანეთთან აზრების გაზიარება და საუკეთესო გადაწყვეტილების მიღება, ეს არის ზუსტად ის, რაც დღეს ჩვენ ქუთაისს სჭირდება. ასე რომ ვინც სხვა ან ამ კვირის ბოლოს ფიქრობთ, მივიდეთ თუ არ მივიდეთ არჩევნებზე, ყველას მოგიწოდებთ მიხვიდეთ არჩევნებზე და გააკეთოთ არჩევანი კოალიციური, ერთიანი, გაერთიანებული და შეჯამებული აზრის სასარგებლოდ. აირჩიოთ ხატია ქუთაისის მერად. მადლობა დიდი, გაიხარეთ. მე წარმოგიდგენთ ახლა შემდეგ ადამიანს, ჩვენ ასევე გუნდის წევრს, ვიცე-მერობის ერთ-ერთ კანდიდატს, რომელიც არის გამორჩეული სპორტსმენი, გამორჩეული საქართველოს და არა მხოლოდ მსოფლიოს მასშტაბით ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს სცემენ მთელ მსოფლიოში. იგი ჩაიბარებს ნამდვილად ახალგაზრდობის სპორტულ მიმართულებას. ამ ადამიანს უდიდეს პატივს სცემენ და დიახ, მისი ბანერები და სურათები გაკრული აქვს ძალიან ბევრ ახალგაზრდას მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეს არის წყალბურთის გამორჩეული ლეგენდა, წყალბურთის მესი, როგორც მას უწოდებენ, რევაზ ჩომახიძე. გამომცხადებობა და დიახაც ჩემთვის დიდი პატივია ვიყო ამ კოალიციური გუნდის წევრი. ახალგაზრდები არიან ჩვენი მომავალი და შესაბამისად ჩემი და ჩვენი გუნდის ძირითადი მიზანი არის შევქმნათ ჩვენ ახალგაზრდებს საუკეთესო პირობები განვითარებისთვის. ამისთვის ჩვენ პროგრამაში არის გათვალისწინებული რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროგრამა და ამას ჩვენ გავახორციელებთ პირველივე სამუშაო დღიდან. ჩვენ ვაპირებთ ავაშენოთ ახალი უნივერსალური სპორტული კომპლექსი ქალაქში და ქუთაისი ექნება აუცილებლად ოლიმპიური სტანდარტების საცურაო აუზი. და ეს ყველაფერი ემსახურება ძირითად და პრინციპულ მიზანს. ჩვენ ახალგაზრდებს, ჩვენ ბავშვებს უნდა გქონდეთ საშუალება დაკავდნენ სპორტით და ეს არ უნდა იყოს ერთეულების ხვედრი.
რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი ამბიციური პროგრამა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩვენი კოალიციის წევრების კვალიფიკაციით, გამოცდილებით, ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ ამ მნიშვნელოვან მიზანს. დიდი მადლობა. მადლობა რეწო. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენს გუნდში იყვნენ ადამიანები, რომელსაც ენდობა ძალიან ბევრი თქვენთაგანი. ენდობა ჩვენი თანამოქალაქეები, ახალგაზრდები განსაკუთრებით. მე მოხიბლული ვარ არა მხოლოდ იმ ადამიანებით, რომელიც ძალიან ბევრით, რომელიც ახლა გავიცანი, არამედ ჩვენი გუნდის წევრებში ახალი რწმენის აღმოჩენით. წარმოგიდგენთ ჩვენი გუნდის შემდეგ წევრს, ვიცემერობის კანდიდატს თემურ სამციშვილს, რომელსაც მე მყავს ემიგრანტი დედა, რომელიც 15 წლის წინ წავიდა ამ ქალაქიდან იმის იმედით, რომ მალე დაბრუნდებოდა და ეს იმედი ყოველთვის არსებობდა. ნუ მეტნაკლებად, მაგრამ არსებობდა და დღესდღეობით სამწუხაროდ ეს იმედი აღარ არსებობს. ჩვენ გვაქვს კარგი შანსი, რომ ეს იმედი ისევ დავაბრუნოთ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქალაქში, განსაკუთრებით ქუთაისში. მე დარწმუნებული ვარ, იშვიათად მოიძებნება ისეთი ოჯახი, სადაც ერთი ადამიანი მაინც არ იყოს წასული ემიგრანტი და აქედან არ გვიგზავნიდეს ფულს, არ გვარჩენდეს და ასე შემდეგ. მე ვთვლი, რომ ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენი ქალაქისათვის. მე მინდა, რომ ის ახალგაზრდები, რომლებიც სხვაგან ახერხებენ თავიანთი თავის რეალიზებას, ჩამოვიდნენ ქუთაისში და ჩვენ ამის კარგი შანსი გვაქვს, რომ ეს იმედი მინიმუმ გავაჩინოთ. იმედი იმისა, რომ ჩვენი დედები, მამები, ძმები, მშობლები, რავი, ყველა ვინც წავიდა ამ ქალაქში დაბრუნდება, ან ვისაც წასვლა უნდა გაუქმება იმის სურვილი, რომ ჩვენი ქალაქი დატოვოს. მე დღეს შემიძლია მოგცეთ ერთადერთი პირობა, რომ მე ვიქნები ყველას წარმომადგენელი ადგილობრივ თვითმმართველობაში. და მე მინდა გითხრათ და აქვე პირობა მოგცეთ და საერთოდ ზოგადად ეს მოცემულობაა, რომ ქუთაისში ამ ქალაქში არავის არაფერი გასაყოფი არ აქვს. ეს არის მოცემულობა, ჩვენ გვაქვს უამრავი პრობლემა, ჩვენ გვაქვს ბევრი საქმე და ჩემი დიდი სურვილია ეს საქმე ყველამ ერთად აკეთოს ამ ქალაქში. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენ, წარმატებებს გისურვებთ ჩვენს კანდიდატს. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ხართ ადამიანები, ვინც ნამდვილად განსაკუთრებულ წყვილს შეიტანთ ამ ქალაქის განვითარებაში, გამორჩეული ევროპული ქალაქის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ერთად ხმავიქნა იქნებიან ეს ადამიანები, ვინც არიან ნამდვილად პროფესიონალები და ვინც არიან პირველ რიგში და იქნებიან თქვენი ხმა და ამ ქალაქის ხმა ყველგან მთელი საქართველოს მასშტაბით. მაშასე, დღეს ჩვენ გვყავს სტუმრები საქართველოს ასე ვთქვათ, გამორჩეული პოლიტიკური ლიდერები, ადამიანები, რომლებიც არიან ჩემი მეგობრები და ნამდვილად მე ძალიან ვაფასებ, რომ ეს ადამიანები ამ კოალიციური მართვის წინა ხაზზე დგანან და განსაკუთრებით მათთვის ეს ქალაქი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი მეგობარი, პარტია ლელოს ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი, საქართველოს პარლამენტის წევრი, ბატონი ბადრი ჯაფარიძე. თქვენ გადადგით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. 2 ოქტომბერს, როდესაც უარი უთხარით ქვეყნის დარჩენას ჭაობში, როცა უარი თქვით ქვეყნის ბარდნაზე და გააჩინეთ შანსი, რომ ქუთაისში დაიწყოს მნიშვნელოვანი ცვლილებები. ცვლილებები, რომელიც თითოეულ თქვენგანზე აისახება დადებითად და ეს მოხდება მეორე დღიდანვე, როდესაც გაიმარჯვებს ხატია დეკანოიძე და მისი გუნდი. ეს კოალიცია არის გამორჩეული სწორედ იმით, რომ ის ვინმეს წინააღმდეგი არ იქნება. ის შეიქმნა ქუთაისელებისთვის, ის შეიქმნა იმისათვის, რომ თქვენ გემსახუროთ. აი ესეთი კოალიცია შევქმნით ჩვენ, რომელიც შედგება გამორჩეული ადამიანებისგან. თითოეული მათგანი არის დიდი რესურსის, დიდი გამოცდილების, დიდი წარმატების მატარებელი. სწორედ ეს არის გამორჩეული მახასიათებელი ამ კოალიციის ინტელექტი, გამოცდილება, მიძღვნა თავისი თანამოქალაქეებისადმი. ესეთი კოალიცია მოგცევს საშუალებას ვაჩვენოთ ყველას, თუ რა დიდი განსხვავება მოაქვს ერთობლივად მრავალფეროვნებაზე დაყრდნობილ ერთობას, ერთობლივად საქმიანობას, ერთპარტიულ ჰეგემონიასთან, რომელმაც ქვეყანა ჭაობში შეიყვანა, რომელიც მხოლოდ ერთი ადამიანის ერთგულებაზე არის დაყრდნობილი. ეს ადამიანები არიან გაერთიანებული ღირებულებების ირგვლივ. ქუთაისის ინტერესებიდან გამომდინარე, ისევე არის თბილისშიც, ისევე არის ბათუმშიც. ეს კოალიციები
სწორედ იმის გამო შეიქმნა, რომ ვაჩვენოთ უპირატესობა. უპირატესობა ერთობლივი მართვის, ერთმანეთის კონტროლზე დაფუძნებული მართვის. და ეს უპირატესობა მალე გარდაიქმნება თქვენს კეთილდღეობაში. და 30-ში ჩვენ უნდა დავიწყოთ უზარმაზარი ცვლილებები ჩვენს ქვეყანაში, ქუთაისში და ქუთაისი უნდა დაიბრუნოს ის ფუნქცია, რომელიც ყოველთვის ჰქონდა ისტორიულად საქართველოსთვის. და ეს ფუნქცია დაბრუნდება კოალიციური მმართველობის პირობებში და მინდა ყველას მოგიწოდოთ 30-ში ერთხმად ყველა მივცეთ ხმას ცვლილებას და კოალიციური მმართველობას ქუთაისში. დიდი მადლობა. ასევე ჩვენი მეგობარი, გამორჩეული ადამიანი, რომელსაც ნამდვილად ყველას ალბათ ყველას წინაშე წარდგენა უკვე აღარ სჭირდება. გირჩი მეტი თავისუფლება ზურა ჯაფარიძე, რომელსაც ძალიან უყვარს ასევე ეს ქალაქი. პირველში ყველა ძალიან დიდი მადლობა, რომ აქ მოხვედით ამ სიცივეში და ამდენი ხანია გვისმენთ მართლა მადლიერი ვარ ამის გამო. თბილისში როცა გამოვედი, როცა კოალიციური მთავრობის წარდგენა ჰქონდა, იქაც სანამ სცენაზე ავიდოდი, ფიქრობდი, რატო ვარ აქ, რა შეიძლება ვთქვა, როგორ შეიძლება ახსნა, რატო ვდგავარ დღეს აქ და ეხლაც რო ვიდექი, ამას ფიქრობდი, რომ რატო ვდგავარ აქ და ამაზე გეტყვით ორ სიტყვას ვეცდები, რომ ბევრი დროა წაგართვათ. პირველი ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ მე არ უყურებ ამ არჩევნებს როგორც მხოლოდ და მხოლოდ თვითმმართველობის არჩევნებს. და მე მგონი აქ ვინც ხართ, ყველას კარგად გააზრებული გაქვთ ის ამბავი, რომ ამ არჩევნებზე გარღვევით სადმე და მათ შორის მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გარღვევა ქუთაისში მოხდება, იმიტომ რომ ბევრგან გვაქვს ამის შანსები, ჩვენ დავიწყებთ ამ ქვეყნის მოტრიალებას და დავიწყებთ ნელ-ნელა ჭაობიდან ამოყვანას. ამიტომ ამ არჩევნებს არ აქვს ბევრად უფრო დიდი დატვირთვა, ვიდრე უბრალოდ ადგილობრივ არჩევნებს. ჩვენ ვებრძვით მართლა მონსტრს. მართლა მონსტრს, რომელიც ყველა შესაძლო ძალებით გვიპირისპირდება და ცხადია, ჩვენ არ გვაქვს რაღაცა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ამ ქვეყანაში. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ახლა ძალიან კარგი შანსი, მათ შორის ქუთაისშიც, რომ ეს მონსტრი დავამარცხოთ და დავიწყოთ ქვეყნის შემოტრიალება. ეს არის პირველი, რის გამოც მე ვარ აქ. მეორე, მე ისევე როგორც აქ ყოფ ადამიანებს და თბილისში ჩემ მეგობრებს და კოლეგებს, მე მჯერა რომ ამ ქვეყნის მომავალი მართლა გადის კოალიციურ მმართველობაზე. ჩვენ ბევრჯერ ვიტრიალეთ ერთი და იგივე წრეზე და ერთპიროვნულმა და ერთპატიურმა მმართველობამ ამ ქვეყანას ბევრი პრობლემები შეუქმნა. და ამ წრეზე აღარ უნდა წავიდეთ, ეს გვაქვს ყველა ჩვენ გააზრებული და მეორე მიზეზი რის გამოც მე ვდგავარ აქ არის ის, რომ ჩვენ მიუხედავად განსხვავებისა ჩვენ შორის გადავაბიჯეთ რაღაცეებს და შევქმნით კოალიცია და გვჯერა რომ საბოლოო ჯამში ეს ქვეყანა წავა კოალიციური მმართველობის გზით. ეს არის მეორე მიზეზი. მესამე მიზეზი არის რომ მე მართლა გუცელებ ჯერა თვითმმართველობის. მე მჯერა რომ საბოლოო ჯამში ძალაუფლება უნდა იყოს დანაწილებული არა მარტო შტოებს შორის, არამედ ვერტიკალურადაც და მჯერა რომ რეალური თვითმმართველობები გვჭირდება ყველგან, მათ შორის ქუთაისში. ჩვენ ახლა ამ წუთში თვითმმართველობა არ აქვს ამ ქვეყანაში. მანამ სანამ ამ ქვეყანაში რაც კი ქონება არის, ყველაფერი ცენტრალური ხელისუფლების ხელშია. მანამ სანამ ამ ქვეყანაში რაც კი დოლარი იქნება შრომელი ადამიანების მიერ, ყველაფერი გადასახადების სახით მიაქვს ცენტრს და მე იქიდან არაწილებს, ვისამდეს გაუნაწილებს. მანამდე საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს თვითმმართველობა, უბრალოდ არის მე ვხედავ შანსს მათ შორის იმაში, რომ ამ არჩევნების შემდეგ ჩვენ დავიწყოთ მართლა რეალური თვითმმართველობის შექმნა. მათ შორის იმით, რომ ქუთაისმა მოითხოვოს მართლა ისაც მას ეკუთვნის, ისე როგორც სხვა ქალაქებმა, სადაც ოპოზიციამ შევა იმაჯოს მოითხოვონ ის რამ ქალაქებს ეკუთვნის და არ იყოს ჩამოკიდებული ცენტრზე. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ვდგავარ აქ. და ბოლო მიზეზი ვიტყვი და ამით დავასრულებ. აქ დგას ახლა გიჩმელი თავისუფლების წარმომადგენელი იმედა კრიაშვილი. და მათ შორის მთავარი მიზეზი ერთ-ერთი რის გამოც აქ ვარ არის ის, რომ მინდა გესმოდეთ, რომ როგორც იმედას უკან ვდგავარ მე და დგას თელი გიჩმეთი თავისუფლება ისე ანას უკან დგას თეილელო, ესე დგას თითოეული ამ ადამიანის უკან პარტია და უამრავი ადამიანი. ესენი არ არიან ცალკე აღებული ადამიანები. ამ ადამიანების უკან თითოეულის უკან დგას უზარმაზარი ინტელექტუალური რესურსი, რომელიც მოხმარდება მათ შორის ქუთაისის განვითარებას და მათ შორის ჩემი აქ დგომით მინდა რომ ეს დამედასტურებინა. 30-ში არის უმნიშვნელოვანესი დღე, ეხლა რაც გვაქვს ყველა საქმე არის ის, რომ არ უნდა დაგვეზაროს, ვისთანაც კი ხმა მიგვიწდება, ყველას უნდა მივიწვეთ, ყველას მოვკიდოთ ხელი 30-ში წამოვიყვანოთ არჩევნებზე და მართლა მოვატრიალოთ ეს ქვეყანა. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ზურა. ჩვენი სტუმარი განსაკუთრებული ქალბატონ ნინო თუ შეიძლება ასევე ქუთაისელი ძალიან კარგად იცნობს ამ ქალაქს. ბევრი არჩევნებიც ამ ქალაქში გამოუვლია. და დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხატია, ძვირფასო ხატია. შემიძლია ვთქვა ჩემი უმცროსი მეგობარი.
ამ პერიპეტიებში ხატიამ ნამდვილად გამოაჩინა ძალიან კარგი თვისებები, არაჩვეულებრივი ადამიანური ღირსებები, მებრძოლი ადამიანის თვისებები და მე მიხარია, რომ ქუთაისმა ხატიას დაუჭირა მხარი და ამავდროულად არ შემიძლია ხატიაზე არ ვთქვა კომპლიმენტი მართლაც, რომ მან შეძლო ქუთაისის გულის მოგება. მე ქუთაისელი ვარ და ვიცი, რომ არ არის ადვილი ამ ქალაქის გულის მოგება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ ამ ადამიანების გულს მოიგებ და მათი რწმენა იქნება, მერე ეს რწმენა მათ არ გაუმტყუნო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხატია ამ იმედს და რწმენას ქუთაისლებს არ გაუმტყუნებს. ძვირფასო ქუთაისლებო, ჩემთვის ძალიან ძვირფასო ადამიანებო. მე შემოვედი ამ დარბაზში და უკვე განსაკუთრებული ღელვა მქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაცნობი სახე დავინახე. ძალიან ბევრი, რომელიც დიდი ხანია, ბევრი წლები არ მინახავს და თქვენ იცით, რომ ჩემთვის ქუთაისი ნამდვილად განსაკუთრებულია. გასაკვირიც არ არის, სადაც ბავშვობა გაატარე, სადაც დაიბადე, გაიზარდე, სადაც შენი კლასელები არიან, მეზობლები არიან. ძალიან ძვირფასები ხართ ჩემთვის და ყოველთვის ასე იყო. მიუხედავად იმისა, ვინ ვის უჭერდა მხარს, ვინ ვის მხარეს იყო. ეს ქალაქი ჩემთვის იყო ყოველთვის ძალიან ძვირფასი და რა თქმა უნდა ასე იქნება ყოველთვის. მე მინდა მეგობრებო გითხრათ, რომ მართლაც საოცარი პოლიტიკური სიმწიფე გამოიჩინა ქუთაისმა, როდესაც პირველ ტურში მხარი დაუჭირა ოპოზიციის საერთო კანდიდატს ქალბატონ ხატიას. ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა, რომ ჩვენ ქვეყანა გადავარჩინოთ. ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა გთხოვოთ ყველას, თქვენს ახლობლებს უთხრათ, მინდა ვთხოვო ყველას, ვინც ეხლა უყურებს ამ გადაცემას, რომ ყველამ გადადოს თავისი ემოცია, გაბრაზება, რაღაც ესე ვთქვათ, წყენა, რომელიც იყო, ნამდვილად იყო, მაგრამ ეხლა ამის დრო არ არის. ეხლა არის ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და ეხლა არის ყველაზე მთავარი ის, რომ ჩვენ არ მივცეთ საშუალება ოლიგარხ ივანიშვილს, რომელსაც არც ქუთაისი უყვარს. ალბათ არ ვიცი, ჭორვილაზე არ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას საქართველო და ქართველები არ უყვარს. მას მხოლოდ საკუთარი თავი აღელვებს და მან გადააქცია საქართველო დიდებული ქალბატონი, ლამაზი ქალბატონი, რომ ესეთი დიდარი, სულით მდიდარი ქალბატონი, ესეთი ახალგაზრდა, მაგრამ უკვე გამოცდილი პოლიტიკოსი, ესეთი ახალგაზრდა, მაგრამ უკვე უამრავი რეფორმების შემსრულებელი და გამტარებელი ცხოვრებაში, ქალბატონი ხატია იქნება თქვენი მერი. არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ დღეს ჩვენ გავისეინეთ ქუთაისში და არ გაული არც ერთ მანქანას, რომ ჩვენთვის ხელი არ დაექმნია, არ ესურვა წარმატება ქალბატონი ხატიასათვის და არ ეთქვა, რომ ის ძალიან უყვართ. და ეს არის ქუთაისი. მე საქართველოს ბევრ ქალაქში დავდივარ და დღეს გამიხარდა რა, რომ ბევრი გაღიმებული ადამიანი ვნახე. დღეს ბევრი მოსიყვარული ადამიანი დავინახე. ისეთები, რომელიც მომავლის იმედი უკვე თვალებში აქვთ. და მე თავს არ მოგაწყენთ, ხალხო, ჩემო მეგობრებო, ბევრი საუბრით, ერთი რამეა, მე ვარ საპატიო ქუთაისელი, მე არა ვარ ქუთაისელი, მაგრამ საპატიო ქუთაისელი ვარ, იცით ძალიან ვამაყობ. და ტელევიზიიდან მინდა მიმართო იმ ქუთაისლებს, რომლებიც ახლა ან თბილისში არიან, ან სხვადასხვა ქალაქებში საქართველოში. მე აქ ვარ, რომ ქუთაისმა გაიმარჯოს. ჩამოდით 30-ში და მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ჩემი გუნდის წევრებს განსაკუთრებით, ვინც მთელი 24 საათის განმავლობაში ჩემს გვერდზე იყვნენ და აქ არის ძალიან ბევრი ჩვენი შტაბის წევრებს. ყველას, ვინც უბნებს იცავდა, ვინც უბნებს დაიცავს. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ თითოეული თქვენი ხმა იყოს დაცული. ჩვენ ვიქნებით სალიკლდესავით, ვიდგებით ყველა უბანზე 30-ში ყველა დავირაზმებით და საქართველოს გამარჯვებისთვის, მხარდაჭერისთვის, არა მხოლოდ ჩემი და ჩემი გუნდისთვის, არამედ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ელოდება ძალიან დიდ ცვლილებებს ამ ქვეყანაში. მე დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ, რომ თქვენს დობა გამომიცხადეთ ყველა ამ ადამიანს, ჩემს მეგობრებს, ნამდვილად გამორჩეულ ადამიანებს, თქვენ პირველ რიგში, თქვენს გარეშე ვერაფერს ვერ შევძლებდით. დიდი მადლობა ჩემს ქუთაისელებს, დობისთვის. მე
არასდროს თქვენ დობას რა თქმა უნდა არ გავაცრუებთ. დიდი მადლობა 30 ოქტომბერს წარმატებები ყველას ერთად და აბა ჩვენ მაშასე ეს იყო პირდაპირი ჩართვა ქუთაისიდან, სადაც ოპოზიციის შეთანხმებულმა ერთიანმა კანდიდატმა ხატია დეკანოიძემ თავისი კოალიციური გუნდი და სამოქმედო პროგრამა წარუდგინა ამ მრჩეველს მეორე ტურის წინ. ფოთში კი კოალიციური მთავრობის წევრებს შორის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმებას ხელს 8 ოპოზიციური პარტია აწერს. მერობის კანდიდატმა გიგი უგულავამ მემორანდუმის გაფორმებამდე კოალიციური მთავრობის წევრები წარადგინა. ფოთის მერობის კანდიდატის თქმით, კოალიციური ერთობა მნიშვნელოვანია და სწორედ ის იქნება განვითარების შესაძლებლობა. ფოთში მოქმედი უკვლებლივ თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია თანხმდებით, რომ ცვლილებები არის აუცილებელი იმისათვის, რომ ფოთმა დაიწყოს განვითარება, მოსახლეობა არათუ შემცირდეს, არამედ პირიქით გაიზარდოს, ფოთელებმა იგრძნონ ის სიკეთეები, რომელიც მათ ეკუთვნით და ამას ყველაფერს ჭირდება ცვლილებები. ასე რომ აქვს დღეს პატივი მოვაწეროთ ხელი ჩვენ ყველა პარტიამ კოალიციურ შეთანხმებას და ვიაროთ შეთანხმებების გზით და არა ურთიერთ დაპირისპირებების გზით. Asta e დღევანდელი დღე და მთავარი ცხრაზე თქვენ წინ გეულდებათ მთავარი აქცენტები. ნიკა გვარამიასთან ერთად ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ხვალ. აყვამდის.